ეს ფილმი მოსვარი რომ ძალიან აღარ გადაჭერა. თავის საკითხი არის რომ ეხა არის დრო რომ შევქნათ პოლამენტად მართაც ახალი სულე და ახალი სტანდარტების პოლიტიკური მნიშვნელობა და აი ეს შეიძლება ჩემი თავი მიზანი. ახლა თქვენი აზრი უფრო მაინტერესებს ვერას ფიქრობთ. როგორ საკითხი ყოველ გადაწყვეტილებაა და კარგ დროს მე ასე მგონია. დრო სხვა გამოსავალი ფაქტობრივად აღარ არის.